Geçen oldu. Albat rolla çoğun gansı olsun. Ne gubak. Tomlis video tamaşı bize gizli deyip. Adat kez ama yüde o şu ise vurup dana şovlu güzel tragediye. Tomlis mizet video tamaşı beyi. Oraya tasam tız alabamıştı aç. David Muhmay'ı tamaşa cete yazsam. Bir şimdi gaz manga da tutta real ulu soru başka ev televizyon tamaş. Da gayet atsa manka. Agram iki tutakhanşı daha kalırsın. Sinyaslar da kalbis izolator hüvada o anestros. Dici yarda idne. Ertet polisiyo tam uatsarla yara. Da sami polisiyeli mogli. Riz şimdi gaz polisiyiz mankan gayet. Sabolot iki mainz daha kalırsın. Da sikudilin tasıca miyusakiz. Rodesat biç skit xesturat omu ikti asi. Man upas uharom. Tsuhuru ba isetiye robot video tamaş epşi. Da khan da khan gitev sikudil. Şeqvarebuli tquli Koreyidan 40 წლის კიმი უჩუპ და 25 წლის ჩოი მისამი თელილღე თამაშობენ ონლაინ თამაშ პრუს და ზრუნავდნენ თავიანთ ვირტუალურ ბავშვს. ქალმა და კაცმა მთელი თავისი სიყვარული მისცეს ბავშვს სახელად ანიმეს. მათ ეჩვენებოდათ რომ ეს იყო მთელი მათი ბედნიერება. ეს სიხარული დამთავრდა მაშინ, როდესაც ისინი დაბრუნდნენ იდენტიფიკაციის 12 საათიანი თამაშის შემდეგ და მათი რეალური სამდილის გოგონა მყარი დახვდა. ამის შემდეგ ისინი სახლიდან გაიქცნენ. ბავშვი დაკრძალვის დროს ისინი შეამჩნიეს და ადგილზე დააკავეს. 17 წლის დენიელ ეგრიგმა შეძლო სეიფის გახსნას, სადაც მშობლები მის საყვარელ თამაშ ჰალოს სამს უმალავდნენ. სეიფის გახსნის შემდეგ დისკის ყუთის გვერდზე იდო პისტოლეტი. დენიელმა მაშინვე აიღო და გადატენა იარა, რის შემდეგაც შევიდა მშობლების საძინებელში და მშობლებს სხვა თვალები დაეხოჭა, რის შემდეგაც ორივეს თავში ესწრო. დენიელის მამამ დიმეს დაიჭრა, ხოლო დიდის გადარჩენა ვერ მოხერხა. ახალგაზრდა ჩინელი ბიჭის სახელად ვანგმა მშობლებისგან მიიღო $7000-ზე მეტი, რაც მას სჭირდებოდა ზღვის პროდუქტების ბიზნესის გასაკეთებლად. მაგრამ 20 წლის ვანგმა მთელი ეს თანხა ონლაინ თამაშში ჩაიგდო. როდესაც მოვიდა იმის დრო, რომ მშობლებს უნდა ეხსნა ფიბაში დახარჯა ეს თანხა, მან ვერ იპოვა გამოსავალი და გადაწყვიტა მშობლები მოეწერა. 2007 წლის 14 ივლისს მან იყიდა 20 შეკვრა ძლიერ მოქმედი ვირთხის საწამლავ და ეცადა მოეწავლა მშობლები. პირველ სტაზე მას არაფერი გამოუვიდა, მაგრამ მან კლავსად. ამჯერად მან იყიდა 45-ის შეკვრა ვირთხის საწამლავი და რამდენიმე წლის შემდეგ მან მოუმზადა მშობლების საჭმელი. ამჯერად მას ყველაფერი გამოუვიდა და სანამ მშობლები იდანჯებოდნენ, ვანგმა ჩათო თავისი საყვარელი თამაში, მიუხედავად იმისა, რომ მშობლები სთხოვდნენ სასწრაფო გამოეძახებინა. და როდესაც მშობლები დაიღუპნენ, ბიჭი ცდილობდა დაერწმუნებინა პოლიცია, თითქოს დედამ ჯერ მამა მოწამდა და შემდეგ თავი მოიწამდა. მაგრამ მისი ტყუილი გამოაშკარავდა კომპიუტერით და თვალიერების შემდეგ. ხუანგს მიუსაჯეს სიკვდილის დასჯა, მაგრამ ამ დროს ჩინეთში კომპიუტერულ თამაშებზე დამოკიდებულება ჩათვალეს ფსიქოლოგიურ დაავადებად, რის შემდეგაც მისი განაჩენი გაუქმდა. 27 წლის ტაირონ სპელმანი მთელი დღეების განმავლობაში თამაშობდა თავის საყვარელ Xbox-ს. ერთხელ მისმა 17 თვის ბავშვმა შემთხვევით გაუტეხა Xbox-ს. განრისხებულმა მამამ ისეთი ძალით დაარტყა თავში, რომ თავის ქალა რამოდენიმე ადგილას გაუტეხა და გოგონა ადგილზე გარდაიცვალა. 2012 წელს 30 გეიმერი მოხვდა კომპიუტერზე 70 საათიანი Diablo 3 თამაშის შემდეგ. სიკვდილი გამოიწვია გულის შეტევა. ასეთივე შემთხვევა გამეორდა ერთი თვის შემდეგ ჩინეთში, სადაც 18 გეიმერი თამაშობდა საყვარელ თამაშ Diablo 3 40 საათის მანძილზე. მთელი ამ დროის განმავლობაში ის არამდგარი კომპიუტერია და არც საჭმელი უჭამს. გამთენი წელს ის ნახეს კომპიუტერის სკამზე ჩადგინებს. როდესაც ის გააღვიძეს, მან ადგომის შემდეგ შეძლო რამდენიმე ნაბიჯის გადატანა, რის შემდეგაც მომაკვდავი დაეცა ბიოსს. და ბოლოს შემოგინახეთ ყველაზე დაუჯერებელი ამბავი. 2015 წელს ჩინეთში 19 წლის ბიჭმა მარცხენა ხელი მოიჭრა იმის გამო, რათა განთავისუფლებულიყო კომპიუტერული თამაშები. ამის შემდეგ გავიდა ქუჩაში, გააჩერა ტაქსი და საავადმყოფოში წავიდა. ცოტა ხნის შემდეგ პოლიციამ საავადმყოფოში მიიტანა ბიჭის ხელი, რათა მიეკერებინა. მოგვიანებით ბიჭმა მათ აუხსნა, რომ ასეთი ხერხით ცდილობდა განთავისუფლებულიყო კომპიუტერული მანიისაგან.